მინისტრის დანიშნა თანამდებობაზე, ანუ დანიშნა მინისტრად და არამოვალეობის შემსრულებლად, ეს იყო არა მხოლოდ უფლება პრემიერ-მინისტრისა, არამედ მისი ვალდებულება, ასეთია ვახტანგ ხმალაძის პოზიცია. დღეს დეპუტატს კიდევ ერთხელ მოუხდა კონსტიტუციის ნორმების განმარტება იმ სხვადასხვა გვარი ინტერპრეტაციების პასუხად, რომელიც მთელი კვირის განმავლობაში ვრცელდებოდა კონსტიტუციონალისტთა მხრიდან. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ახლა ცხრიანის სტუმარია. საღამოშვიდობის საბატონო ვახტანგ, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. საღამოშვიდობა. კონსტიტუციონალისტებსაც კი განუმარტა დღეს არსებული ნორმა თუ რა როგორ ხდება და ახლა მაყურებელსაც ბუნებრივია უნდა გავაცნოთ რომ ის კითხვები აღარ დარჩეს რომელიც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ყველაზე ხშირად ისმის. და ახლა სწორედ აქედან გამომდინარე ბატონო ვახტანგ, მოდით კარგად განმარტოთ კიდევ ერთხელ, იყო გაჩნდა განცდა იმისა რომ თითქოს პრემიერმა რაიმე ნორმა დაარღვია, როდესაც მან გამოსცა მინისტრების დანიშნვის განკარგულება ბრძანება. ამში კონკრეტულ შემთხვევაში იყო რაიმე გადაცდომა თუ არ და განმარტოთ ეს საკითხი. მოდით მოკლედ ასე გიპასუხეთ. პრემიერ-მინისტრს რომ არ დაენიშნა მინისტრები, მაშინ ის დაარღვევდა კონსტიტუციას. კონსტიტუციაში პირდაპირ წერია, რომ მინისტრის უფლებამოსილების შეწყვეტის შემთხვევაში პრემიერ-მინისტრი ორი კვირის ვადაში ნიშნავს ახალ მინისტრს. ამდენად ის შეზღუდულია კონსტიტუციით ორი კვირის ვადით. და კონსტიტუცია იმავდროულად არ ითვალისწინებს არანაირ შესაძლებლობას იმისა, რომ პრემიერ-მინისტრმა დანიშნოს მაგალითად მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი. მან უნდა დანიშნოს მინისტრი. ამდენად პრემიერ-მინისტრმა სიტყვასიტყვით შეასრულა კონსტიტუციის მოთხოვნა. ყველამ სხვადასხვაგვარად რატომ წაიკითხა მაშინ კონსტიტუციის სხვადასხვა პუნქტი თუ ნორმა, რატომ დაიწყო ამ საკითხზე მსჯელობა, თუ ყველაფერი კონსტიტუციით იყო განსაზღვრული და გაწერილი. ხა ბატონო ჩემო, თქვენ თხოვთ პასუხს ისეთ კითხვაზე, რომელზეც მე ნამდვილად გამიჭირდება პასუხის გაცემა. მიზეზი შეიძლება იყოს ორი. ერთი, რომ იციან რა არის სწორი, მაგრამ შეგნებულად ძდარა დაწვდიან საზოგადოებას აზრს, ან მეორე, როდესაც არ იციან როგორ წაიკითხონ ნორმა და კითხულობენ არასწორად. ანუ ინტერპრეტირების საშუალებას თავად კონსტიტუციის ეს ნაწილები არ იძლევა, ცალსახადრო თქვა ხომ თქვენი აზრით? სავსებით გეთანხმებით, სწორედაც რომ ასეა, მე შემიძლია წაგიკითხოთ კონსტიტუციის კონკრეტული მუხლები, პუნქტები, სადაც სიტყვასიტყვით წერია ის, რაც მე ახლა მოგახსენე. და კიდევ ერთი საკითხი, ბატონ ვახტანგ, ნდობის მიღება რატომ არის საჭირო? ეს კითხვაც არაერთ გზის დაისვა. ბატონო, რა არის ამ შემთხვევაში, რა პროცედურაა ეს, რატომ სჭირდება პარლამენტის მხრიდან კიდევ ერთხელ ნდობის გამოცხადება, თუ კი ეს ადამიანები უკვე შეუდგნენ თავიანთ მუშაობას, ისინი არ არიან მოვალეობის შემსრულებლები, არიან უკვე მინისტრები, ამ სტატუსით მართავენ ოფიციალურ შეხვედრებს? კი ბატონო, მოგახსენებთ. საქმე ის გახლავთ, რომ კონსტიტუცია უფლებას აძლევს პრემიერ-მინისტრს, რომ მას შემდეგ, რაც მთავრობა მიიღებს პარლამენტის მხრიდან ნდობას, შეცვალოს მინისტრები. ანუ განთავისუფლოს ერთი, მიიღოს მინისტრის გადადგომა, დანიშნოს სხვა მინისტრი, ამის უფლებას აძლევს. მაგრამ იმისათვის, რომ არ გასცდეს პრემიერ-მინისტრი იმ ფარგლებს, რა ფარგლებშიც მან მიიღო საპარლამენტო უმრავლესობის ნდობა. წერია ეს ნორმა, რადგან თუ პრემიერ-მინისტრმა ისეთი ცვლილებები განახორციელა მთავრობაში, რომელიც მიუღებელი აღმოჩნდება პარლამენტისთვის, მაშინ პარლამენტს ქონდეს საშუალება, რომ ასეთ მთავრობას, ასეთ პრემიერ-მინისტრს ნდობა არ გამოუცხადოს. ეს ნორმა შემოღებულია იმისათვის, რომ პრემიერ-მინისტრმა მინისტრი ყოველთვის ითვალისწინებდეს საპარლამენტო უმრავლესობის დამოკიდებულებას ამა თუ იმ საკითხისადმი, ვინაიდან მთავრობის შექმნის წყარო არის სწორედაც რომ პარლამენტი. ეს არის დამცავი მექანიზმი იმისათვის, რომ პრემიერ-მინისტრმა არ გადაუხვიოს, ასე ვთქვათ, საწყის პირობებს. ამდენად ახლა, ანუ 1/13-ის შეცვლის შემდეგ, მთავრობის შემადგენლობისა, როდესაც დგება ნდობის საკითხი, ეს თავისი არსით არის გარკვევა, უდასტურებს თუ არა პარლამენტი მთავრობას
თავის ნდობას. დიახ. თუმცა პარლამენტამდე არის პრეზიდენტი, თქვენ ამბობთ შემდეგ სიტყვებს. პრეზიდენტის მონაწილეობა მთავრობის ფორმირების პროცესში არის ჩარჩენილი ნორმა. რას გულისხმობთ ამაში და რეალურად რა ფუნქცია აქვს პრეზიდენტს ამ პროცესში? მოგახსენებთ. მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო კონსტიტუციის მე-4 მუხლზე, რომელიც განსაზრულია ის თუ როგორ ხდება მთავრობის შექმნა პარლამენტის არჩევნების შემდეგ. და შეგახსენებთ, რომ იქ თავდაპირველად პარლამენტში საუკეთესო შედეგის მქონე საარჩევნო სუბიექტი პრეზიდენტს სთავაზობს პრემიერ-მინისტრის კანდიდატურას. პრეზიდენტი ამავე კანდიდატურას წარუდგენს პარლამენტს, როგორც პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს. შემდგომ პრემიერ-მინისტრი აყალიბებს მთავრობას, ანუ განსაზღვრავს მინისტრობის კანდიდატებს და მთელ შემადგენლობას პრემიერ-მინისტრი წარუდგენს პარლამენტს და არა პრეზიდენტი. მაგრამ ის ნორმა, რომელიც ახლა არის ეს 91 პრიმა მუხლი, როცა პრეზიდენტმა უნდა წარუდგინოს პარლამენტს. ეს ნორმა იყო მოქმედებდა ეს ნორმა 2010 წლის კონსტიტუციურ ცვლილებებამდე. შემდგომ ეს ნორმა წინა ხელისუფლებამ გააუქმა და პრემიერ-მინისტრის უფლება მისცა შეეცვალა ნებისმიერი მინისტრი და საერთოდ ვერანაირ კითხვას ვერ დასვამდა პარლამენტი თუ რატომ შეცვალა პრემიერ-მინისტრმა. ჩვენ ეს ცვლილება გავაუქმეთ და ავტომატურად აღდგა ძველი ნორმა. იმ ძველ ნორმაში კი ეწერა პრეზიდენტის მიერ წარდგენა. მე მიმაჩნია და არა მხოლოდ მე, ამაზე გქონია მსჯელობა, რომ განახლებული შემადგენლობის წარდგენა პარლამენტისთვის უნდა მოხდეს თავად პრემიერ-მინისტრის მიერ, ისევე როგორც პრემიერ-მინისტრი წარუდგენს მთავრობის შემადგენლობას პარლამენტს პარლამენტის არჩევნების შემდეგ. მაგრამ ასე არ წერია დღეს კონსტიტუციაში, წერია, რომ პრეზიდენტმა უნდა წარუდგინოს. პრეზიდენტს ამისათვის აქვს ერთკვირიანი ვადა. და ბატონ ვახტანგ, რა მოხდება თუ ამ ვადასაც გადააცილებს, თუ არის ამის შესაძლებლობა? პრეზიდენტი დღეს პრემიერის ადმინისტრაცია მიმართა პრეზიდენტის ადმინისტრაციას, რომ მოხერხდეს ამ ვადებში ჩატევა, ვინაიდან არსებობს უამრავი ვიზიტი დაგეგმილი კონსტიტუციურ გარეთ. მოდით დავაზუსტებ. პირველი რაც მინდა გითხრათ, რომ მე ვერ წარმომიდგენია, რომ პრეზიდენტმა დაარღვიოს კონსტიტუცია და 7-დღიან ვადაში არ წარუდგინოს პარლამენტს მთავრობის შემადგენლობა. ეს იქნება პირდაპირი დარღვევა კონსტიტუციისა. ის რომ ამას ასე არ მოიქცევა, მე დარწმუნებული ვარ იმიტომაც, რომ თავად პრეზიდენტმა გააკეთა განაცხადი, რომ ის ერთი კვირის განმავლობაში წარუდგენს პარლამენტს მთავრობის შემადგენლობას. ეს ერთი. მეორე, მოდი დავაზუსტოთ. მთავრობის ადმინისტრაცია პრეზიდენტს სთხოვა არა ის, რომ მან დაიცვას ეს ვადა, არამედ მან სთხოვა, რომ ვადის დასრულებამდე ცოტათი ადრე წარადგინოს მთავრობის შემადგენლობა პარლამენტში, რადგან არის მთელი რიგი საკითხები, რომელიც მთავრობას აქვს გადასაწყვეტი. გასაგებია, დავალოდოთ, როგორ განვითარდება პროცესები. მადლობა განმარტებებისთვის. ვახტანგ ხმალაძე პასუხობდა ცხრიანის შეკითხვებს.